8 წლის პოლინა თავის ოთახში ფორტეპიანოზე უკრავს, მაგრამ სულ რაღაც 2 თვის წინ მისი ოჯახი უსახკარო დარჩა. მას შემდეგ რაც იძულებულები გახდნენ ხერსონის რეგიონის რუსეთის მიერ ოკუპირებული ტერიტორია დაეტოვებინათ. იქ სამი კატა და ძაღლი ყავდა. საკუთარი ოთახი მქონდა, ძალიან ბევრი სათამაშოთი. Было дуже-дуже багато і хорошо. Протасების ოჯახი რუსულ ოკუპაციას 2022 წლის აპრილში გაექცა. შემდეგ კი 2023 წლის ივნისში კახოვკის კაშხლის დაანგრევით გამოწვეულმა წყალდიდობამ მათი სახლი გაანადგურა. მალევე მარინა პროტასმა იძულებით გადაადგილებული უკრაინელების საბინაო ინიციატივის შესახებ შეიტყო, რომელსაც ამერიკელი უძრავი ქონების მაგნატი და ფილანტროპი დელ ლოი ჰანესი აფინანსებდა. When I saw the war begin, როდესაც უკრაინაში ომი დაიწყო, მივხვდი რომ კიდევ ერთ გენოციდს ვუყურებდი. არ შემეძლო უბრალოდ მეცქირა, ჩემს მეუღლეს ვუთხარი, უკრაინაში უნდა წავიდე. მან მკითხა, რატომ? ვუპასუხე, უნდა დავეხმარო. იქ ნანახის შემდეგ ჰანესმა გადაწყვიტა იძულებით გადაადგილებული პირებისთვის სოფლის მშენებლობის პროექტი დაეწყო. 2022 წლიდან მან 70 მილიონ დოლარზე მეტი გამოყო უკრაინელი დემნილებისთვის სოციალური საცხოვრებლების ასაშენებლად. მშენებლობა კიევის რაიონის სოფელ ტარასოვ კაში 2023 წლის შემოდგომაზე დაიწყო და ახლა აქ 250-ზე მეტი ოჯახი ცხოვრობს. ჰანსანი მას მაისში ეწვია. გადავწყვიტე სოფლები ამეშენებინა. მე მშენებელი ვარ, ვიცი როგორ უნდა ავაშენო. ჰანსანის ვიზიტის დროს ახალი სახლების გასაღები კიდევ 24 დემნილმა ოჯახმა მიიღო. ყირიმელმა თათარმა ზემფირამ ამჟამად ოკუპირებული ჰენიჩენსკი ხერსონის რეგიონი 2023 წლის ოქტომბერში დატოვა. მასთან ერთად სახლი დატოვა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მისმა მეუღლემ და დედამთილმა. ჰანსენის სოფელში მოგვიანებით მათ მისი ვაჟი შეუერთდა. ძალიან ბედნიერი ვარ, ვიცოდი რომ საბოლოოდ ჩვენს თავს რაღაც კარგი მოხდებოდა. ხალხი, ვინც ჩვენთვის ეს ყველაფერი მოაწყო, ბრძენი და კეთილია. ჰანსენი 700 მოსწავლისთვის სკოლის, ხოლო 70 აღსაზრდელისთვის საბავშვო ბაღის აშენებას გეგმავს. იგეგმება ბიბლიოთეკის აშენებაც. მინდა სახლები 10000 უკრაინელისთვის ავაშენო. სიხარულს ვეძებ და არა ფულს. როცა აქ ხალხთან მივდივარ, სიხარულს ბრძნობ. როცა ფული მაქვს, ეს არ მახარებს. მაგრამ სოფლების აშენებამ და ხალხის დახმარებამ საოცარი სიხარული მომანიჭა. ამასთან კიევის რეგიონში იძულებით გადაადგილებული პირებისთვის ჰანსენი 250 ბინის აღდგენას გეგმავს. ამ ძალისხმევის ფარგლებში ის უკრაინის სახელმწიფო პროგრამას უერთდება, რომელიც მიზნად 2022 წლის გაზაფხულზე რუსული ძალების მიერ დაზიანებული სახლების აღდგენას ისახავს.